სადაც იდგა ადგილი ხე, იქ დაასხეს ხეს კიბე. ეს რომ ჩვენ გავაპიარეთ ოპოზიციამ, ასე ვთქვა და სასაცილოდ თელ საქართველოს არ ეყო ეს ხე, რომ ბეტონი ჩაასხეს პირდაპირ ხის შუა გულში და გააკეთეს კიბე, აუღიათ ეხლა და რამოდენიმე ხე მოსულან და მოუჭრიათ სრულიად საღი ფიჭვის ხე, რომელიც არის შეიძლება გასარკვევია ამ შენობის საზღვრები, საკადასტრო საზღვრები შედის, არ შედის, ვინ დააპროექტა, რატომ არ შეიძლება და ამ კიბის რამოდენიმე სანტიმეტრით ოდნავ გვერდზე გადაწევა და ეს ხეც შენარჩუნდებოდა და არ გახდებოდა მოსაჭრელი და სხვა ხეებიც კიდევ. ოთხი ხის მოჭრის ნებართვა საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის წერილი საფუძველზე ბორჯემის საკრებულომ მიიღო. ისაც გამგეობამ დაპროექტების პროცესში მოიწონა და დაამტკიცა საკრებულომ აშენების შემდეგ დაიწუნა. მართველ ორგანოში არსებული შეუთანხმებლობის გამო ლიკანში ორი ხე მოიჭრა და ორ გვერდზე მდგომსაც იგივე ბედიერის.